Rău că unda surs tăuitsco madlobit vinaidan, cien uamreu mam xardam cerma, gansa cu trebuit minda madluba gadau xadu cien zbatumeleps, care de vreți gama cu ischada u agresat sa pasuchis geblo doba. Răce heba im concretul speculație, romesa cien vismendi teltis gama lubași oponente bis xridan. Rogort cina stari culebebit, aseve exit polis ședegebitat. Ჩვენი წარდგენილი კანდიდატები ლიდერობდნენ აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა სამაჟორიტარო ოლქში, თუმცა ჩვენ ველოდებოდით პირველი უბნების დათვლას და ამ წუთისთვის უკვე დათვლილია უბნების აბსოლუტური უმრავლესობა, რომლის საფუძველზეც უკვე დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, რომ მათ შორის აჭარაში არსებულ ორივე მეორე ტურში, როგორც ბათუმის მუნიციპალიტეტში, ასევე ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში გაიმარჯვეს ჩვენმა კანდიდატებმა, ბატონ მარჩილ ჩიქოვანმა და ზაზა დიასამიძემ, მე მათულოსავ და წარმატებებს უსურვებ და რა თქმა უნდა ის რომ ქვეყანაში ჩატარდა კიდევ ერთი უმაღლესი დემოკრატიული სტანდარტებით გამჭვირვალე და როგორც საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან აღიარებული არჩევნები, ეს რა თქმა უნდა კითხვის ნიშნებს არ დაუტოვებს არც ჩვენს ოპონენტებს, არც ნებისმიერ დაინტერესებულ პირს და დარწმუნებული ვარ, რომ იმ ძალიან დიდი ნდობით, რომელიც კიდევ ერთხელ გამოგვისხადა ჩვენ ქართველმა ხალხმა და ის დაანონსებული რეფერენდუმი, რომელსაც მთელი წინასაარჩევნო კამპანია იყენებდნენ ჩვენი ოპონენტები, დასრულდა მათი დამარცხებით, თუმცა ჩვენ ჩვენის მხრივ ამ გამარჯვებით კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს, რომ ღირსეულად და კეთილსინდისიერად ვემსახუროთ ჩვენს ხალხს. Anu, თქვენ 105-ვე უბნის მონაცემი იცით ბათუმში, ესეა, ხო? Da, 105-ვე უბნის მონაცემის მიხედვით დაახლოებით რამდენი პროცენტი აიღო თქვენმა კანდიდატმა, თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია? Უბნების აბსოლუტური უმრავლესობა დათვლილია და შესაბამისად დარჩენილი უბნების რაოდენობა ვერ მოახდენს გავლენას საბოლოო შედეგზე, ამიტომ უკვე შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ბათუმს ყავს ახალი მერი, ბატონი არჩილ ჩიქოვანის სახით. Რაც შეეხება კონკრეტულ პროცენტულ მაჩვენებლებს, ალბათ უმჯობესია მაინც ბოლო უბნების დათვლას დაველოდოთ, თუმცა უკვე გადაწყვეტილია მეორე ტურის ბედი, როგორც ბათუმის მუნიციპალიტეტის შემთხვევაში, ასევე ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მეორე ტურში. Ai თქვენ რით იხსნით მაგალითად იმ სხვაობას, რომელიც პირველ ტურსა და მეორე ტურს შორის იყო თქვენსა და თქვენს კონკურენტს შორის? Რამ განაპირობა პირველი ტურის შედეგი და ახლა მეორე ტურში რამ შეცვალა სიტუაცია? Ცოტათი სხვაობა, ესე ვთქვათ, მინიმალურია თქვენსა და კონკურენტს შორის. Ესეც რო გითხრათ, აგვიხსნათ, რატომ არის ესეთი მცირე სხვაობა? Ჩვენ პირველი ტურის წინ ჩვენი მთავარი საარჩევნო კამპანიის ძირითადი შინაარსი იყო ორიენტირებული მაქსიმალურად საქმეზე, კონკრეტულ პროგრამებზე და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ საზოგადოებისთვის არ შეგვეხსენებინა ის ოპონენტი, რომელსაც თავისი მმართველობის დროს არაერთი დანაშაული და ცოდვა აქვს ჩადენილი ქართველი ხალხის წინაშე. თუმცა ოპონენტების მხრიდან ეს მიზანმიმართული დისკრედიტაცია, ჩვენი კანდიდატების გაუგონარი ჭორების მოგონება, რა თქმა უნდა, აისახა საზოგადოების განწყობებზე. სწორედ ამიტომ ჩვენ დაგვჭირდა მეორე ტური, მათ შორის ბათუმში, ხელვაჩაურში და შემდეგ უკვე მაქსიმალური მობილიზაციით, მათ შორის იმით, რომ ჩვენი ოპონენტების და პირველ რიგში ნაცმოძრაობა მაქვს მხედველობაში, მათ სიძულვილი ზენას დაუპირისპირეთ, სიყვარული დაუპირისპირეთ, ერთმანეთის ლანძღვას პატივისცემა. ამ ყველაფერმა დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს ამ ურჩევეზე, მათ შორის რიგით ბათუმელებზე, მათი გადაწყვეტილების მიღების დროს იქონია არსებითი და პრინციპული მნიშვნელობა, შესაბამისად მივიღეთ ის შედეგი, რომლის საფუძველზეც უკვე ბათუმს ეყოლება ქართული ოცნების ნომინირებული კანდიდატი ბატონი ჩიქოვანი და ხელვაჩაურშიც ასევე მსგავსად ჩვენ მობილიზაციის საფუძველზე შევძელით, რომ ჩვენს კანდიდატს გაემარჯვა როგორც მერის მეორე ტურში, ასევე იქ ჰქონდა დარჩენილი ორი სამაჟორიტარო ოლქის მეორე ტურები და იქაც ჩვენმა კანდიდატებმა მიაღწიეს გამარჯვებას. ამიტომ ეს არის ერთმნიშვნელოვანი პასუხი, რომ ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა, ჩვენი ხალხის უმრავლესობა უარს ეუბნება იმ წარსულს, იმ დანაშაულებრივ და იმ რევანშზე ორიენტირებულ პოლიტიკას, რომელსაც ატარებს ნაცმოძრაობა. სწორედ ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ გვანდო ხალხმა, როგორც ქვეყნის, რეგიონის, ასევე ქალაქის ხვალინდელი დღე, რომელსაც უაღრესი პასუხისმგებლობით ვეკიდებით და დარწმუნებული ვარ, ყველა ახლადარჩეული მერი ბოლომდე აცნობიერებს ამ დიდ პასუხისმგებლობას და ისინი ღირსეულად ემსახურებიან იმ ხალხს და იმ მუნიციპალიტეტს, რომელსაც ისინი წარმოადგენენ.